მოგესალმებით, მე ვარ შეერაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი, ვარ შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის უფროსი და განცხადებას გავაკეთებ ზუსტად ამ ერთობის სახელით, რომელიც ბატონმა სანდრო ბრეგაძემ წარმოადგინა, მათ შორის ეროვნული ფრონტის იდეაში, რაც მოიაზრება. Პირველ რიგში ვიტყვი, რომ როდესაც მე ვიყავი მოქმედი ოფიცერი და ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერვო სამსახურის თანამშრომლები გვიკითხავდნენ ჩვენ სამხედრო დაზვერვის უსაფრთხოების კურსს, ამ ადამიანებმა კონკრეტულად განმარტეს, რომ ესეთი უმცირესობები წარმოადგენს საფრთხე სახელმწიფო ძლიერებისთვის, ვინაიდან ისინი არიან ძალიან იორად კომპრომეტირებული, კომპრომეტირებადი საზოგადოება და მოხვედრილი ისინი სახელმწიფო უსაფრთხოების სხვადასხვა იერარქიებში ქმნიან სერიოზულ საფრთხეს სახელმწიფო სიძლიერისთვის. ეს არ არის ჩემი განცხადება, ეს არის კონკრეტული ადამიანების განცხადება, რომელიც თავისი წარსულით ამყარებდნენ თავიან სიტყვებს და რომელი ქვეყანა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია. ეხლა რაც შეეხება საკითხს, ჩემთვის ამაზრზენია პირადად, რომ ხდება ასეთი გარყვნილების პროზელიტიზმი, ანუ ქადაგება ხდება ყველაფერი ამის, და ეს საჯაროა ისეთ ქვეყანაში, რომელიც იკავებდა და იკავებს ტრადიციულ ხაზს, ხოლო ასევე გულსაწყვეტია ის ფაქტორი, რომელიც მედიის თვალის და ყურის ავლით საქართველოს პარლამენტში მოხდა, უშუალოდ იქნა შეტანილი ეგრეთ წოდებული LGBT ეს აქსესუარები და ეს არის ჰალსტუხი, კერძე სამაგრი, ხელსაკეთი და ასე შემდეგ სხვადასხვა ლიტერატურასთან ერთად და გადაეცა საქართველოს პარლამენტარებს. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადაიღო სპეციალური კლიპებიც და მიუძღვნა ეგრეთ წოდებულ თემს. და თავდაცვის სამინისტროშიც ერთ-ერთ გადაცემაში ოფიციალურად აცხადებდა სიამაყით ეს არსება, რომ ის მუშაობდა თავდაცვის სამინისტროში ტრანსგენდერი. მე დამიჯერეთ თქვენ რასაც ვამბობ, მე ვლაპარაკობ შეერაღებული ძალების პირადი შემადგენლობის სახელით, ვინაიდან მაგ ძალიან ბევრთან დღემდე კავშირი, რომ ეს არის ამაზრზენი, ეს აკნინებს შეერაღებული ძალების საბრძოლო სულისკვეთებას და განეიტრალებული ვითარება აი ესეთი მიდგომებიდან ჩვენ მიგვიყვანს დაღუპამდე. მე მინდა მიმართო საქართველოს პრეზიდენტს, როგორც უმაღლეს მთავარსარდალს, როგორ გონია მას ეს არ გამოიწვევს საზოგადოების დაპირისპირებას ხელისუფლებასთან, თუ არა იმ ჯგუფებთან, რომელიც თავს ეგრეთ წოდებულ LGBT საზოგადოებას უძახის, როგორ გონია ბატონ პრემიერ მინისტრს, რომელიც მარგინალურ ჯგუფებს უძახის იმ საზოგადოებას, რომელიც ამ ქვეყნის უმრავლესობა არის, შეურაცხყოფად არიღებს სახელმწიფოს სახელით გააკეთოს ანტიეროვნული განცხადებები? ეს არის ძალიან ძიმე. აი პირდაპირ გეტყვით, ჩვენ გუშინ ვიხილეთ აქტი, როდესაც პრეზიდენტმა გადასცა მომდევნო სამხედრო წოდებები მაღალჩინოსნებს თავდაცვის სამინისტროში. ეს ხალხი არიან ის ხალხი, რომელიც სექსუალური შევიწროების მიმართულებით კითხულობენ ლექციებს. უამრავი სამხედრო მოსამსახურე თავის პირად საქმეში ეძებს ამ დოკუმენტაციას, იმიტომ რომ მათ ეს კურსები არ გაუვლიათ და მათთვის ეს ყველაფერი მიუღებელია. რა მოიგეს, რომელი ომი მოიგეს, ტერიტორიები დავიბრუნეთ, თუ რა ხდება, ისევაც დავის გარეჯის პრობლემა დგას და ესეთი ხელოვნური თემები, რომელიც არის მიზანმიმართულად შექმნილი და შემოყვანილი სახელმწიფო სიძლიერეში და საზოგადოების სულში, იწვევს ჰიბრიდულ ომს, რაც არის აშკარა დაპირისპირების მომენტი. მე მინდა აქედან მოუწოდო თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას, რომ შეერაღებული ძალების სულისკვეთებაში აი ესეთ რაღაცას ნუ ჩანერგავენ, ისედაც გამოსაძიებელია 2008 წლის ომი და მე ვის რა წოდება ეკნება, მაგას კარგად დავინახე.